ნახეთ ახლა რა გაჩვენოთ. ეს გახლავთ მსოფლიოს ყველაზე მძიმე ბეჭედი, ოქროს ბეჭედი, 21 კარატიანი ოქროსგან არის დამზადებული, რომლის წონაც შეადგენს 64 კილოგრამს და აქედან დაახლოებით 5 კილოგრამი წარმოადგენს ძვირფას თვლებს, რომელიც 615 სვაროვსკის თვლით არის მოპირკეთებული. 2000 წელს დამზადდა, ორი თვე მიმდინარეობდა დაახლოებით მისი შექმნის პროცესი, რომელზეც 55 ხელოსანი მუშაობდა ყოველდღიურად 10 საათის მანძილზე და იმ დროისათვის მისი თვითღირებულება წარმოადგენდა დაახლოებით ნახევარ მილიონ დოლარს, ახლა კი გასაგები მიზეზების გამო 4 მილიონ დოლარზე მეტი ღირს. ის მდებარეობს ქალაქ დუბაიში, ერთ-ერთ ყველაზე დიდ ოქროს ბაზრობაზე, გოლდ სოუკი ჰქვია ამ ბაზრობას და აქ მოხვედრის შემთხვევაში შეგიძლიათ ესტუმროთ.